ჩემი ოცნების გუნდის ტაქტიკა სტანდარტული 4-3-3 იქნებოდა. კარში ბუფონს დავაყენებდი. ლეგენდა, როგორც ყველა ფეხბურთელი ისე. ყოველთვის მისი იმედი როგორ უნდა ქონდეს, მისი იმედი ყოველთვის იქნება. მარჯვენა მცველი კაფუ. კაფუ როგორც დაცვით ფუნქციებში ისე შეტევაში იდეალური ფეხბურთელი იყო და რაც მარჯვენა მცველს უნდა ქონდეს, ყველაფერი ქონდა მას. მარცხენა მცველის პოზიციაზე რობერტო კარლოსი. მისი დარტყმები, შეტევაში ჩართვები იდეალური ფეხბურთელი იყო. მარცხენა ცენტრალურ მცველზე მალდინი ისევე დაზღვევებზე თავი თამაში შეტევის დაწყება ყველაფერი ქონდა მას. მარჯვენა ცენტრალურ მცველზე ალექსანდრე ჩივაძე, ღირსეული კაპიტანი, რომელიც გუნდისთვის თამაშობდა. ორი საყრდენი ნახევარმცველი პირლო, გამოირჩეოდა იგი პასების სიზუსტით, ელეგანტურობით და ჩემთვის მისაბაძი ფეხბურთელი ეს პირლო. მეორე საყრდენი ნახევარმცველი ზიდანი. ფეხბურთელი ვერ გაიგებდა, ასაკეთებდა. როცა მოსატყუებელი იყო, მოტყუებაზე მიდიოდა, როცა პასი იყო გასაცემი, პასაკეთებდა, ამოუცნობ ფეხბურთელი იყო. მარჯვნიდან დღევანდელი ფეხბურთის ღმერთი ლიონელ მესი. მისი პასები, გამჭვალი პასები, ბურთის კონტროლი, ყველაფერი აქვს მას. მარცხენა ნახევარმცველზე ხეილ მესხი იდეალური ფეხბურთელი იყო. ეს ტიპი ფეხბურთელი, აი ამით ძალიან მაგარი იყო. და თავდამსხმელი ბრაზილიელი რონალდო. ერთის როგორც ყველა ადამიანი ახასიათებს ერთ სიტყვით ფენომენი. მისი გოლი ერთ-ერთზე მოტყუება მეკარის, ცველების, გახსნები, დრიბლინგი, აუ ყველაფერი ქონდა მას. რონალდინიო ყველა მოიცით, მე ერთხელ აკეთებდა ბარსელონაში, იგივე პესეჟში. კარლო ანჩელოტი.